მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate და დღეს მე მინდა შევთავაზოთ Clash Royale. Ну, როგორც ხედავთ, გვაქვს 112391 გოლდი, რაც საკმაოდ ბევრია დამერწმუნებით თითოეული თქვენგანი და უნდა დავხარჯოთ ნახოთ, რას ვიზავთ და როგორ ვიყიდით. უნდა ვიყიდოთ ლეგენდარი კარდი, ну, როგორც იცით, აი ეს სამი კარდი მაქვს გადასაყვანი ლეველებზე და ასევე ლამბერჯეკი მაქვს საყიდელი. Ну, მოდით დავიწყოთ აი სპირითიდან და გავაძლიეროთ თითოეული, 20000 სჭირდება მას, გადავიყვანეთ მე-11 ლეველზე, შვენიერია, ძალიან კარგი. Ну, მივიყვეთ, ეხა გადავიყვანოთ ჩვენი ვალკირიე, გადავიყვანეთ პირველ ლეველზე, კაია, შვენიერია და ასევე დაგვრჩა ზაპი გადასაყვანი მე-11 ლეველზე. გადავიყვანოთ ბარემ ზაპიც და როგორც ხედავთ, გადავიყვანოთ 600 დაგვემატებამ, კაია, XP, შვენიერია, ცოტაც და ავალთ მე-11 ლეველზე და როგორც ხედავთ 84000 კიდე გვაქვს არჩენილი და ვიყიდოთ ლამბერჯეკი, რომელიც არ აყვავს. შეიძლება არ გამოიყენოთ, მაგრამ რა ვიცი, იყოს შვენიერია, გაგვიხდა 10 ლეგენდარი გონებს. კი, მგონებს 10 ლეგენდარი გაგვიხდა. და რავი, კაია, გავაკეთოთ შეტევებიც და რავი, იმედია მოგეწონებათ. Ну, მეგობრებო, ვითამაშე ორი შეტევა და ლამბერჯეკი გამოიყენე, რომელიც საერთოდ ვერ ვიხმარე ჩემდექში, ასე რომ მოდით ამოიღოთ და ისევ რეინჯი ჩავსვათ. აზრი არ ქონდა მაგ შეტევების ჩასმას, უბრალოდ, იმიტომ რომ ძალიან სვლელობა გამომივიდა. ვერ ვიხმარე, არ ვიცი, ხმარება ლამბერჯეკის. მოდით ეხა დავიწყოთ და ისევ ჩვენი რეინჯით ვიხმაროთ. გაგვიხდა მე-8 ლეველის ვალკირიე, რომელიც ძალიან მაგარია. მოდით დავსვათ იგი და გავაყოლოთ უკან ბარბარიანები ელიტი და ასევე აი სპირითიც მივადევნოთ. და დაგვისვა აქ გოლემი, რომელიც საკმაოდ კაია და კარგად უკლავდება ჩვენს ჩვენს კი არა, ავიღეთ თითქმის კი არა, ავიღეთ მეგობრებო. საკმაოდ კარგად უკლავდება, ეგ უნდა მეთქვა, ჩვენი გოლემი ჩვენს ელიტ ბარბარიანებს და როგორც ხედავთ, ვალკირიემ საკმაოდ ბევრი დააკლო, კარგად იმოქმედა და ავიღეთ ცალითაუერი უმარტივესად და წესით უნდა მოიგოთ ეს შეტევა. დაგვისვა აქ პეკა, დიდი პეკა და ინფერნო თაუერი აქ წესით უნდა კარგად უნდა იმოქმედოს, განადგუროს იგი და ვნახოთ ასეც იქცევა, მაგრამ დაგვიგდო მეხი და გაგვინადგურა თითქმის გაგვინადგურა ჩვენი ინფერნო თაუერი, მაგრამ აქვს აქ ელექტრო ვიზარდი და ვოლკირიე, უნდა შეაჩეროს წესით. მოდით აქ დავსვათ ჩვენი ელიტ ბარბარიანები, მაგრამ რას დავსვათ, ჯერ ელექსირი არ გვაქვს, ვერც იქით ვერ მოვასწრებთ, ასე რომ არ გვინდა, მოდით ჯერ ნახო ეს ელიტი ასიზავენ და სვა აქ ვიზარდი, რომელიც მოკლავს ელექტრო ვიზარდს და მოდით ვეცადოთ ავიღოთ სამოვარსკლავზე თუ სამ ქრომუზე და ასეც მოიქცეთ. გამოუშვა ელიტ ბარბარიანები, მაგრამ ავიღებთ სამზე, ბაზარი არა, რეინჯი გვაქვს ჩვენ დაგდებული, ავიღეთ უმარტივესად, ავიღეთ იგი. ასე რომ რა ვიცი, კაი ლეველებზე გაგვიხდა მეგობრებო. იმედია მოგეწონათ ეს შეტევები და ლაიქეთ და კომენტარეთ და გამოხატეთ თქვენი მოსაზრებები. აბა, თქვენი ცით და მომავალ შეხვედრამდე.